მოგესალმებით ყველას. დღეს განვიხილავთ Zigzauer P320. მისი უპირატესობა Zigzauer-ის ის არის მოდულური, შეუძლია სხვადასხვა კალიბრზე მუშაობა, კონკრეტულად ამ პისტოლეტსაც სამი სხვადასხვა კალიბრზე შეუძლია მუშაობა, შეგვიძლია ლულის სიგრძე ვცვალოთ, შეგვიძლია კორპუსის ზომა ვცვალოთ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მოდულური იარაღია და ზოგადად Zigzauer მაგით არის განთქმული. Კონკრეტულად ჩვენ ვიდეოში განვიხილავთ სამ იარაღს, პისტოლეტს 320-ს და დავიწყოთ უსაფრთხოებით. უსაფრთხოება უმთავრესი არის, უნდა დავწმუნდეთ, რომ იარაღი არის მიმართული უსაფრთხო მიმართულებით, არის ცარიელი და განმუხტული. გვიდევს პლასმასი, რომელიც გარანტია რომ ლულაში არაფერი არ არის, მაგრამ მაინც დავწმუნდეთ, რომ ცარიელია იარაღი. გავხსნათ იარაღი, ჩავხედოთ ლულას, დავწმუნდეთ, რომ ცარიელია. პირველ რიგში ვისაუბროთ ჭიდზე. ეს კონკრეტული ჭიდი არის 15 ვაზნიანი, 15 ცალი ჩადის. ესეთი 9 მმ-იანები. 15 ცალი მიდის ამაში. ამისი დაშლა შეიძლება აქედან იხსნება და შიგნით ზამბარა აქვს, რომელიც გამოვა. შეგვიძლია გავხსნათ და ნახოთ. ჩავაჭიროთ და გავასრიალოთ წინ დაფა. ასე იშლება. აგერ ზამბარა გამოდის და შიგნიდან ასეთი ცარიელი რკინა. საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია გავწმინდოთ. იარაღი იშლება შემდეგნაირად. უნდა გამოვწიოთ ეს გაწოდებული რეილი უკან და დავაყენოთ აი ეს. აი სამაგრების საშუალებით, ყურების საშუალებით. შემდეგ აი ეს დეტალი უნდა დავკაჩოთ ქვევით. აი ეს ამ მდგომარეობაში. როდესაც უკვე ამ მდგომარეობაში იქნება, ასე მოვკიდებთ ხელს, ამ ჩამოვწევთ სამაგრს. შეიძლება გაიჭედოს, პატარაზე თითს მივაშველებთ და იარაღი გადახსნილია. იარაღის ზამბარა, რომელიც გაატენოს უზრუნველყოფს და გვაქვს ლულა. 9 მმ-იანი ლულა დევს ამ შემთხვევაში, მოკლე ლულა, კომპაქტი რახან არის და ეს თლიანი რეილი დასრჩება. აქეთ ხარეს არის უკვე მექანიზმი, მთავარი მექანიზმი, სადაც სერიული ნომერი აწერია იარაღის და ამაზე ეწყობა ყველაფერი. ამის ამოსაღებად ჩვენ გვჭირდება, რომ აი ეს დეტალი გამოვიღოთ აქედან. აქედან თითით დავაწვევით, დავატრიალებთ და გამოვკაჩავთ და გამოდის. ესეთი სამაგრი არის. ამის ამოღებაც მარტივია, ქვევიდან აი პატარაზე მივცემთ ბიცკს. აი ყურებში მოვკიდებთ ხელს, სასხლს უკან გადავწევთ და ეგ ფეხებიდან ნელ-ნელა ამოგვარდება. და დაიშალა იარაღი. ამაზე მეტი დაშლა არ ჭირდება. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ ახლა წმენდა მექანიზმის. დავაკვირდეთ აი ამებში, ჩაღრმავებებში, კუთხეებში, სადმე ჭუჭყი ხო არ აქვს და გამოვიყენოთ ჯაგრის ამისთვის, რომ კარგად გაიწმინდოს იარაღი. შეგვიძლია გამოვიყენოთ ყურის ჭხირები, რომ დამატებითი ჭუჭყი კუთხეებიდან გამოვიყო. კარგად გავალამაზოთ, გავაპრიალოთ. შემდეგ გადავიდეთ ზამბარაზე, რომელიც აუცილებელი რომ იყოს დაზეთილი, იმიტომ რომ ეს ყველაზე მეტად მოძრაობს, ასე ვთქვათ, და მუშაობს. ასე იმურება ხოლმე სროლის შემდეგ. და ჭირდება გალამაზება. გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული შომპოლი. ესეთი წესით. ეს არის უხეში, რომელსაც გამოაქვს ჭუჭყი ლულიდან. ძალიან ბევრი იყენებს აი შემდეგნაირად აი ესე შეყავთ და გაყავთ. მაგრამ არანაირი აზრი არ აქვს მაგას, იმიტომ რომ შენ თუ ჭუჭყი გაიტანე, იმ ჭუჭყის უკან შემოტანას აზრი არ აქვს. ამიტომ ასე ვაკეთებთ. გავიტანეთ. და ამდენჯერმე ვიმეორებთ. შეგვიძლია რამე ძველი მაისური ავიღოთ და ის დავფლითოთ. გავჭედოთ და ისე გავწმინდოთ იარაღი, ლულა. ან კიდე ეს ხელსახოცია თუ რაც არის, გამოვიყენოთ იგივე დანიშნულებით. დავახვიოთ, გავჭედოთ. ეს. აჰა, იდეალურია. იარაღი არის სუფთა. ყოველდღე უნდა მივაქციოთ აი
აი ამ ზოლებს, კუთხეებს, აქ შედება ხოლმე ჭუჭყი. გარედან სასურველია რომ სუფთად იყოს იარაღი. ასე შემდეგნაირად გამოვიტანთ ჭუჭყს. შემდეგ კიდევ უწმინდოთ корпуси, პლასმასის корпуси. ეს მარტივია, ზედაპირული გაწმენდა ჭირდება, აქ დიდი არაფერი არ არის. ასე შეგვიძლია ეს გავწმინდოთ კარგად, თუ რამე არის. ხანდახან იცის ხოლმე დაგროვება ჭუჭყმა. ჭიდით შესაბამისად ვიზუალურად თუ გინდათ რომ ძალიან პრიორიტეტი ლამაზი იყოს, შეგიძლიათ გაწმინდოთ. ეს ჩვენი მთავარი მექანიზმი უნდა დაიზეთოს. ჯამბარაც შესაბამისად გაიზეთოს. ამ ნაწილს სჭირდება გაზეთვა. და აი ამ ნაწილებშიც გვჭირდება გაზეთვა. ასევე აი აქ უნდა ჩავაყოლოთ ესეთი. კლავაწყოთ ზედა ნაწილი. მეოთხე ჩავდოთ ლულა. შემდეგი არის ზამბარა. ზამბარას დააკვირდით. აუცილებელია რომ აი ეს მოჭრილი რაც აქვს ის იყოს ქვევით მომართული. ან ზევით. ნუ ვერტიკალურად ყოველ შემთხვევაში. აი ეს უნდა იყოს ვერტიკალური. ჩავდებთ და ესე დავაყენებთ. შემდგომ ავიღებთ კარკას და თავარ მექანიზმს. თავარ მექანიზმის ჩაყვანაც მარტივია. როლთ უკნიდან აი ამ ფეხებს ჩავდებთ და პატარაზე სასხლეთს მივახმართ თითს რომ შეძრეს. ზევიდან დავაწვევით და ჩაწყაბუნდება. შემდგომ ავიღებთ ამ დეტალს ისევ და შევიყვანთ შიგნით. ნაის. შევიყვანთ, დავატრიალებთ და ქვედა მდგომარეობაში მოვიყვანთ. ახლა დარჩა ამ ორი ნაწილის გადაერთება. დავაკვირდეთ აი ამ რელსებში ჩავსვათ. ბოლომდე გადავწიოთ იარაღი. დავაყენოთ აი ესეთ მდგომარეობაში. ეს ამაგერც ამოიწიოს და იარაღი უკვე გაზეთილია და კარგ მდგომარეობაშია გაწმენდილი სუფთა. ჩვენ შეგვიძლია ეს ჭიდის გამოსაღები, ასე ვთქვათ, ღილაკი, ცაციებისთვის გადავიტანოთ მეორე მხარეს. არსებობს ორი მეთოდი. ერთი მეთოდი არის, რომ აი ამ გამოსატანს მივაწვევით ქვევიდან და აი ეგრე ნახრეთში მივაწვევთ რამე წვრილით, წვრილი აი ამ დიამეტრის მასალით, რომ აი წინა მხარე ამოვარდეს. და მეორე მეთოდი, რომელიც მიადგილდება, არის დანის გამოყენებით. ასე დავიჭო 4 მიმართულებით იარაღს, რომ თუ ამიცურდა ხელში არ გავიტყა. შემდგომ ამ ღარში ჩავიყვან დანას. აი ამ ღარში ჩავიყვანე დანა, ეს დეტალი მაღლა დარჩა და ანჩინი წავიდა ქვევით. ეს რო გამოვიღებთ, ხელს უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ პატარა ზამბარა აქვს, რომელიც უნდა დაიკარგოს და აქ ეს დეტალი, რომელიც იჭერს. აი ამის გაწევის გამო არის, რომ გამოგვაქვს. და ძალიან მარტივად ცაციებისთვის აი ესე მოვატრიალებთ. აქეთ შევდებთ. აი ესე. და ამას ჩავდებთ უკან. ხო, ახლა არ ჩავდებ, იმიტომ რომ გადატანა არ მინდა. დავუბრუნებ უკან. შემდეგ შევამოწმოთ, რომ ფუნქციონირებს. ჩვენ ფუნქციონირებს. მიგარ. მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ ჩემი არხი მიჩინიო. აბა შეხვედრამდე.